ასეთი რამ საქართველოს რომ არ ქონოდა ისეთი წარმატებები როგორიც მას ჰქონდა 50-იან წლებში და ვასილ ჯავანაძის დროს, ხომ? ახლა წარმოიდგინეთ ერთი რამ, ვინმე გამოუშვებდა იმ სახელმწიფო დელეგაციას? ამა თუ იმ ქვეყნის პრეზიდენტს, თქვათ, ჩინეთის პრემიერ-მინისტრი იყო აქ ჩამოსული, მოგესალმებით, 50 ჯოინ ლაი, ხომ? ამის გარდა გითხარით, შაკირ შაკი იყო ჩამოსული. ესე იგი ძალიან ბევრი მაღალი დონის ამერიკელი სენატორები, ამერიკელი კონგრესმენები, ახლა ცალ-ცალკე არის ჩამოსული. ეს ის პერიოდია, როდესაც ინდოეთის პრემიერ-მინისტრი ცნობილი ჯავაჰარლალ ნერუ თავის ქალიშვილთან ერთად მეორე ცალკე იყო ჩამოსული ინდირა განდი პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ. ევროპელი ლიდერები. ევროპელი ლიდერები, ესე იგი ავსტრიის პრეზიდენტი, გენერალური მდივანი ავსტრიის პრეზიდენტი კურტ ვალდჰაიმი და იტალიის პრეზიდენტი საფრანგეთის ეროვნული კრება ის ბრაზილიის ეროვნული კრებიც და ესე იგი ჩამოთვლა ძალიან შორს აგვიყვან ძალიან ბევრი ვისაც ეს აინტერესებს მას შეუძლია ჩაიხედო თუნდაც ჩემი წიგნია გამოცემული 1993 წელს იქ არის მესამე მეოთხე გვერდზე ორი გვერდი აქვს ამას დათმობილი 50-იანი წლებიდან დაწყებული 70-იანი წლების ბოლომდე ხომ იქ არის ესე იგი იმდენი დელეგაცია და იმდენი სახელმწიფო ასე ვთქვათ ვიზიტები ეს არც ერთი არ განხორციელდებოდა იმ ქვეყანაში რატო არ ჩადიოდნენ ეს დელეგაცია რატო არ აგზავნიდა ვთქვათ მოსკოვი ამ დელეგაციებს ვთქვათ ყირგიზეთში ტაჯიკეთში უზბეკეთში ბელორუსიაში უკრაინაში რატო მან და მაინც საქართველო იმიტომ რომ საქართველო იყო ერთ-ერთი წარმტაცი რესპუბლიკა ხომ ერთ-ერთი მოწინავე რესპუბლიკა ხო ერთ-ერთი მოწინავე რესპუბლიკა და ეს ყველაფერი მოხდა მონა რესპუბლიკა ეს ყველაფერი მოხდა ვასილ ჯავანაძის ამ პერიოდში.